ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერ-რიადში, საუდის არაბეთის დედაქალაქში. კი, რომელიც არის ძალიან დიდი, ძალიან ლამაზი, სხვათა შორის რომ მოუფრინავდით, წუხელ გვიან ღამე იყო. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მიფრინავდოთ, ვიფრინავდით ქალაქის გარშემო და უკვე მივხვდით, რამხელა ქალაქი იყო და ღამის 3 საათზე ზევიდან ჩანდა საცობი. და უნდა აღინიშნოს, რომ საუდის არაბეთი იყო ყოველთვის ერთ-ერთი ყველაზე კონსერვატული და ჩაკეტილი სახელმწიფო და არც თუ ისე დიდი ხანია, რაც უვიზო მიმოსვლა დაიწყო ჩვენი ესე ვქვათ მეგობრის ზურა პოლოლიკაშვილის ძალიან დიდი ღვაწლი დევს ამ ყველაფერში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მაყურებლისთვის 001 ვიზა ხალხში რაც ისტორიული მომენტი არის და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მაყურებლისთვის ამ გადაცემაში ძალიან ბევრ საინტერესო მხარეს ვაჩვენებთ ამ ქვეყანას. ჩვენ ახლა ვიყავით ალბუჯაირაში, ალბუჯაირა არის ცოტა ხნის წინ, რამოდენიმე ხნის წინ გაკეთებული ესეთი ლამაზი სივრცე ერ-რიადში, რომელიც გახლავთ ძალიან ბევრი რესტორანი აქვს, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ამას ისაზღვრება 300 წლის წინანდელი დაარსებული ძველი ქალაქის ნაწილი ტურებში, სადაც დაარსდა პრაქტიკულად საუდის არაბეთის სახელმწიფო მუჰამედ ბინ საუდის მიერ. ჩვენ ახლა შემოგვიერთება ჩვენი მეგობარი, რომელიც დაგვეხმარება. Hi, how are you? I'm very well. How are you? რა დანიშნულება აქვს ამ ადგილს, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით და რამდენი ხნის წინ არის გახსნილი. Let me begin by telling you. ნება მომეცი დავიწყო იმით, რომ დღეს არის განსაკუთრებული დღე საუდის არაბეთის ისტორიაში. ძალიან სასიამოვნო შემთხვევაა, რომ ვიმყოფებით ბუჯარის ტერასაზე. ჩვენ აღვნიშნავთ საუდის არაბეთის დროშის დღეს. მინდა წარმოგიდგინოთ საუდის არაბეთის დროშა, რომელიც უნდა ატაროთ. Okay. Okay. Oh, thank you so much. მე მაქვს უკვე. ამ ადგილს ქვია ბუჯერის ტერასა. გვაქვს ასევე საუკეთესო რესტორნები, რომელიც მთელი მსოფლიოს სამზარეულოს აერთიანებს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ძველი მეჩეთის ტერიტორიაზე, ამ ადგილას იყო მეჩეთი და ახლა გახსნილია დამთვალიერებლებისთვის და რა თქმა უნდა ეს არის ის ძველი ქალაქის ტერიტორია, რომელსაც ქვია ტურებში. აქვე ახლოს იყო საგანმანათლებლო ცენტრი, ეგრეთ წოდებული, სკოლა შეგვიძლია დავარქვა, ძალიან დიდი ყურადღება ექცეოდა თვითონ აი ამ ქალაქის განვითარების თვალსაზრისით და ნამდვილად რაღაც ისეთი დროში მოგზაურობა შენ ახსენე და ნამდვილად აი რაღაცა გარემოს და რაღაცა ისტორიულ ესე ვთქვათ შეგრძნებას გაძლევს. ჩვენ გაგვიმართლა რომ გვაქვს გადაღების უფლება, აქ ყოველს გადაღების უფლებას არ აძლევენ, მაგრამ ქართველების მიმართ რაღაცა განსაკუთრებული კეთილგანწყობა არის. წლის განმავლობაში დაახლოებით რამდენი ადამიანი სტუმრობს საქაურობას ამის სტატისტიკა თუ არსებობს. ჩვენ ახლახანს დავიწყეთ. რამდენიმე თვის წინ გავიხსენით, ასე რომ ჩვენ ჯერ არ გვაქვს სტატისტიკური მონაცემები, მაგრამ გვექნება. მოგეხსენებათ ველით ბევრ ადამიანს. როდესაც საუდის არაბეთი გამოვა და მის თავს წარუდგენს მსოფლიოს, თქვენ დაინახავთ აქაურობას როგორც ერთ-ერთ უნიკალურ ადგილს ეგვიპტის პირამიდების და ინდოეთის ტაჯ-მაჰალის მსგავსად. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს ადგილი მაღალი დონის იქნება. მეც დარწმუნებული ვარ, რომ განსაკუთრებით ამ სიუჟეტის მერე ძალიან ბევრ ქართველსაც დაინტერესებს აქ ჩამოსვლა, იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესოა ახალ ქვეყანაში მოგზაურობა, იქ სადაც ნამყოფი არ ხარ და საუდის არაბეთი ნამდვილად არის აღმოჩენების ქვეყანა. და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ხელის გულზე ჩანს წარმოდგენილი არის ის მაკეტი, რაც არის ზუსტად ის ქალაქი, სადაც სამეფო იყო წარმოდგენილი, სადაც სამეფო ოჯახი ცხოვრობდა. ბუნებრივია თავდაპირველი იერსახე ეს არ არის, აქ მხოლოდ ნაჩვენები არის თუ რა მდგომარეობაში იყო უკვე აღმოჩენილი ეს ქალაქი და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ იუნესკოს ერთ-ერთ ჩამონათვალში არის შესული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ძალიან კაფიოდ ჩანს მთელი ისტორია, აი ამ მონიტორზე არის გამოსახული მთელი ისტორია საუდის არაბეთის სამეფოს აღმოჩენისა და მისი განვითარების. თავისი ყველა ფაქტობრივად
ნაბიჯით. მე მგონი კარგი იქნება ამ ნოტაზე რომ თვითონ ძველ ქალაქში ავიდეთ რა, იმიტომ რომ სხვაჩვენს რო უყურებ გარედან. აი თითქოს მოგზაურობ დროში, მოგზაურობ წარსულში. ჩვენი მასპინძელი არჯუმანტი გვიყვება, ეს არის ესე თქვა გენეალოგიური შტო მეფე სალმანი არის თავში და შემდეგ მოდიან მისი შვილები და მთელი ეს სანათესაო ახლო სანათესაო რომელიც სამეფო ოჯახს გააჩნია. ასაგვირველია აქეთა სივრცეშიც ძალიან ბევრი საინტერესო ნივთის ნახვა შეგვიძლია, მაგალითად ეს არის მეფის აბდულაზიზის ხანჯალი. აქვე გვერდით არის 1727 წელს დაწერილი წერილი და რაც მთავარია არის ის ბეჭდები გამოსახულია, აქ ხედავთ, რომელიც არის დატანილი მეფის წერილზე. და ძალიან საინტერესო მოსაცმელი, რომელიც ასევე თარიღდება 1727 წლით და ზუსტად აი ეს იყო ის იმამის ტანსაცმელი არის ეს. და ალბუჯაირაში ყოფნა და ტურებში ყოფნა ძალიან მოგვეწონა. და ზოგადად ერთმანეთს საუბრობდით, რომ განსაკუთრებული შეგრძნებაა, როდესაც იმყოფები ქვეყანაში, რომელიც იცი რომ სულ ცოტა ხნის წინ დახურული იყო ტურისტებისთვის, ეხლა გაიხსნა და სხვა შორის ძალიან კარგად გაიხსნა. ყველა ძალიან კეთილგანწყობილია, ყველა ძალიან უხარია ტურისტები და ძალიან მადლიერები არიან მეფე სალმანის, რომელმაც ეს გადაწყვეტილება მიიღო და უდი ქვია საკრავს, რომელზედაც მუსიკოსი უკრავს ჩვენს უკან. როდესაც საუდის არაბეთზე არის საუბარი, გარდა იმ ისტორიული ნაწილისა, ალბათ პირველი რაც ყველას გვაფიქრდება, ეს არის განვითარება, ეს არის მშენებლობა და ძალიან მასშტაბური პროექტები. სწორედ ახლა ჩემთან ერთად არის ბატონი Jerry Enzerillo, რომელიც არის ენრიადის პროექტის ხელმძღვანელი, რომლის ბიუჯეტიც არის არც მეტი არც ნაკლები 63 მილიარდი დოლარი. მოდით გავიგოთ თუ რა მნიშვნელობა აქვს აი ამ პროექტს და ამ პროექტის განხორციელებას კონკრეტულად ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში ძალიან დიდი პატივისცემა მინდა გამოვხატო უსაყვარლესი თბილი და გულუხვი ქართველების მიმართ. ჩვენ გვიყვარხართ, ვსტუმრობდით თქვენს ქვეყანას და ძალიან დიდი პატივია, მაგრამ ეს არის შესანიშნავი დღე იმიტომ, რომ ამ დღეს 300 წლის წინ დაფუძნდა იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლი. ამ ოაზისში ეს არის სამეფო სამშობლო საუდის საგვარეულო სახლი და ის ადგილია, საიდანაც დაიწყო საუდის არაბეთი. ასე რომ ეს საუდის და ყველა არაბისთვის სიამაყეა, ვისაც სურს დაინახოს, საიდან დაიწყო რეგიონი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგან საუდის არაბეთი ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში გაიხსნა, ასე ვთქვათ და მიმოსვლა არის შესაძლებელი, რატომ უნდა ჩამოვიდნენ საუდის არაბეთში, რო უთხრათ ჩვენს მაყურებელს? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა. თუ შევხედავთ საქართველოს ქართულ კერძებს, ქართულ მოდას, მუსიკასა და ცეკვას, ეს ყველაფერი უდავოდ ავთენტურია ქართველებისათვის. ანალოგიური რამ არის საუდისთვისაც. ხალხი, რომელიც COVID პანდემიის შემდგომ ესტუმრა საუდის არაბეთს, სურს გაიგოს მეტი ამ რეგიონის შესახებ. გაიგოს რა არის ავთენტური, რატომ მართავდა მას 300 წლის განმავლობაში ერთი საგვარეულო, როგორია საუდის ტრადიციული მუსიკა, ცეკვა, კულტურა, საკვები და მემკვიდრეობა. აქამდე საუდის არაბეთის შესახებ ბევრმა ადამიანმა იცოდა, თუმცა 2019 წლის სექტემბრამდე ნამყოფები არ იყვნენ. არ შეეძლოთ ჩამოსვლა. შემდგომ კი 2 წელი COVID-ის პანდემიის დროს შეჩერდა მიმოსვლა.
ახლა ყველა საინტერესებს გაიგოს როგორ მოვიდეს და როგორ ნახოს საქართველოს მსგავსი უძველესი, ავთენტური და მდიდარი კულტურის დასაწყისი. მე ვიცი რომ თქვენ ახლა გაქვთ შეხვედრა არგენტინის პრეზიდენტთან, მე ძალიან დიდ დროს არ წაგართმევთ და რასაკვირველია მსურს წარმატებები გისურვო და დარწმუნებულა რომ უამრავი ქართველი ჩამოვა და ესტუმრება ამ მშვენიერ ადგილს.